სახელმწიფო ანსამბლმა ბათუმმა საქართველოს მასშტაბით ტურნე დაიწყო. Პირველი კონცერტი შუახევის მუნიციპალიტეტში გაიმართა. კონცერტი ხელოვნების დამსახურებული მოღვაწის ნოდარ ფევაზის ხსოვნას მიეძღვნა. ანსამბლმა შუახეველ მაყურებელს საესტრადო, ქალაქური და ხალხური სიმღერების შესთავაზა. კონცერტს აჯარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ქეთევან მანელიშვილი დაესწრო. ანსამბლი მომდევნო კონცერტს ხულოში გამართავს. ძალიან სასიამოვნოა, როცა შუახევის მუნიციპალიტეტში ანსამბლი ბათუმი მithumbe სასიამოვნოა და დასაფასებელია დღევანდელი დღე, რომ ეს აღმოეწმუნება არაჩვეულებრივ ხელოვანის ხსოვნას, ბატონ ნოდარ ფევაზის ხსოვნას, რომელმაც არა მარტო შუახევისთვის, მთელი მთიანი აჭარისთვის ძალიან ბევრი გააკეთა, ძალიან ბევრი მისი შექმნილი სიმღერა ღერდება და ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო დღევანდელი საღამო. ანსამბლი ბათუმი ეს არის ფუფუნება, მინდა გითხრათ, ბიჭები, რომლებიც ყველას უყვარს და ძალიან ისეთი დაკავებულები არიან და მიიცალეს იმისათვის, რომ მოასმენიონ სხვადასხვა რაიონებს თავიანთი შემოქმედებითი შესაძლებლობები და ძალიან სასიხარულოა ეს. ანსამბლი ბათუმი მოგეხსენებათ საქართველოს ფარგლებში იწყებს კონცერტების გამართვას. პირველი ღონისძიება იყო შუახევის რაიონი, მიძღვნილი დიდი შემოქმედის, დიდი ადამიანის, ბატონ ნოდარის ხსოვნისადმი მიძღვნილი, რომელმაც დიდი კვალი დატოვა ჩვენი რაიონის, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი კუთხის ცხოვრებაში.